საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია, ევროპის ადვოკატთა ასოციაციასთან ერთად საერთაშორისო კონფერენცია გამართა. შეხვედრის თემები იყო ბიზნესი და ადამიანის უფლებები. ამ მიმართულებით სხვადასხვა ქვეყნის ადვოკატებმა ცოდნა და გამოცდილება გაუზიარეს ერთმანეთს. მსგავსი ტიპის ღონისძიება ჩვენ ქვეყანაში პირველად ჩატარდა. შეხვედრას 10 ქვეყნის ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Საერთო ჯამში ეს ყველაფერი უკავშირდება ადვოკატის პროფესიული დღის აღნიშვნის კვირეულს, რომლის ფარგლებშიდაც ჩატარდა ეს ღონისძიება. Ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსიები გაიმართა ბიზნესის კორპორაციულ პასუხისგებლობასთან დაკავშირებით, შრომით უფლებებთან დაკავშირებით, გარემოს დაცვის სამართლის განვითარებასთან დაკავშირებით ჩვენს ქვეყანაში. Ეს ერთ-ერთი პრობლემატური საკითხია, რა თქმა უნდა, სამართალში და მასზე და ამ პრობლემის გადაჭრაზე გზების ძიება და ამ პროცესში საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარება, რა თქმა უნდა, წააგება საქართველოს, მათ შორის ევროინტეგრაციის კონტექსტში.